Arasamtaro organizatsia kritikuli azronebis gamavrselebeli sazogadoeba iqebs tvitrefleksia da kritikuli azronebis ganvitarebis programas mozardebtvis, romlebits sotsialurad dauzveli statusis mkone ojakhis tsevrebi arian. Datsulebit proekti shesakheb uqe chveni stumari guiambobs Gigi Tevzadze, organizatsiis damfuznebeli da proektis mentori. Batno Gigi, dilamshvidobis. Тимам шудобис. Сатаури საინტერესო აქვს ნახოთ რას მოიცავს თვითონ შინაარსი. მართლა ძალიან საინტერესოა როგორ ჩამოგვალიდეს კრიტიკული აზროვნება. Тимам шудобис კიდევ რას. Рас ნიშნავს კრიტიკული აზროვნების განვითარება პირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ, რაში დაეხმარება ეს მოზარც? კრიტიკული აზროვნების განვითარება დაეხმარება მოზარც იყოს ბედნიერი და წარმატებული. ორი ნაწილია ამ ტრენინგის, არის თვითრეფლექსია. თვითრეფლექსია ეს არის, როდესაც ადამიანი ხვდება ვინ არის თვითონ და თავის თავს უსვამს კითხვებს და თვითრეფლექსიას აკეთებს, ანუ ეს არის გარკვევა საკუთარ თავში, კრიტიკული აზროვნება ეს არის გარკვევა სამყაროში. როდესაც ნახეთ პროგრამის, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო, იქ თქვენ გიწერიათ, რომ ხშირ შემთხვევაში პრობლემა არის სწორედ ეს, რომ მშობლები ურჩევენ, მშობლები დებენ არასწორ ინვესტიციას შვილში, შვილი ბავშვი ვერ ახერხებს მოზარდი ამ შემთხვევაში, რომ სწორი მიმართულება აიღოს, სწორედ შეაფასოს საკუთარი უნარები და ამიტომ აბარებს იქ, სადაც უნდა მშობელს და ეს საბოლოო ჯამში აისახები მშობელზე, ხო? ხო, აისახები მშობელზე, იმიტომ რომ იმედგაცრუებაა ბევრ შემთხვევაში ძალიან ხშირად მშობლები ბავშვის წარმატებას თვლიან იმას, რასაც თვითონ თვლიან წარმატება და რასაც არ თვლის ბავშვი, ან ვერ თვლის ამას. და ძირითადი პრობლემა ეს არის, რომ საერთოდ ქართული კულტურა და ქართული განათლების სისტემა არ არის მაინდამაინც ორიენტირებული თვითრეფლექსიაზე. როგორ უნდა დავეხმაროთ, აი თვითრეფლექსია იგივე თემა, როგორ უნდა დავეხმაროთ მოზარდს, რომ მიაღწიოს ამას? ეს არის ტრენინგი, სპეციალური ტრენინგი, 15 გაკვეთილიანი, ასე რომ ვთქვათ, ესე იგი სადღაც 9 გაკვეთილის განმავლობაში ხდება. ეს არის იმ უნარების გამომშვება, რომელიც ვთქვათ რეფლექსია შეხმარება და დანარჩენ 6 კვეთილში ხდება უკვე კრიტიკული აზროვნების უნარები. ეს უნარებია, რომელიც ყველამ შეიძლება აითვისოს, უბრალოდ სამწუხაროდ საქართველოს ეს იშვიათია საკუთარ. მაგალითად, აი რა შეიცავს თვითონ ეს ტრენინგი? ტრენინგი რა შეიცავს? ტრენინგი შეიცავს იმ აუცილებელი კითხვების სწავლებას, რომელიც ბავშვმა უნდა დაუსვას საკუთარ თავს, იმისათვის რომ გაიგოს ვინ არის, რა არის, რა უნდა სინამდვილეში, არის თუ არა მისი სურვილები, მართლა მისი სურვილები თუ ეს არის დაუშვა თავს მოხეული და გარემოდან შესული. კრიტიკული აზროვნება გვჭირდება ყველას. კრიტიკული აზროვნება არის მაგალითად, აი ეხლა ძალიან პოპულარულია, როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგან ყალბი და არაყალბი ინფორმაცია. რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის? როგორ უნდა შევხედოთ სამყაროს? როგორ უნდა შევხედოთ მოვლენებს? როგორ უნდა შევხედოთ ადამიანებს? მოკლედ ეს არის ფაქტიურად, ეს არის ერთ და იგივე მეთოდი, ხო? ერთი არის მიმართული შიგნით ადამიანის თავში და მეორე არის მიმართული გარეთ. სურვილები როგორ უნდა დარეგისტრირდნენ? რა პროცედურები უნდა? უნდა შევიდნენ ჩვენ საიტზე და იქ არის სარეგისტრაციო ფორმა, რომელიც უნდა შევასრულოთ. როგორ საიტს თვითონ? საიტია critical.org. აჰა. უბრალოდ შეავსებენ და უბრალოდ შეავსებენ. ამას ეს არის, რა თქმა უნდა, ანაზღაურების გარაშე, სოციალური დაცული ბავშვებისათვის არის, ანუ უფასოა. აა ვის დარეგისტრება ყველა ავტომატურად მონაწილეობა ხდება თუ გადახარისება მოხდება? ესე იგი ჩვენ გვინდა, რა თქმა უნდა, ყველას, მაგრამ ჯგუფში 18 ბავშვზე მეტი არ შეიძლება იყოს, ამიტომაც ერთი ჯგუფი იქნება სულ. წელს იქნება ეხლა ყოველ ამზაფხულში იქნება ერთი ჯგუფი, თუმცა დანარჩენ ჩვენ რა თქმა უნდა ჩავსვამთ, ეს ეხება 13-დან 17 წლამდე მოზარდებს, დანარჩენ ჩვენ ჩავსვამთ იმაში მოლოდინის რეჟიმში და შემდეგ სესიებზე უკვე მათა ჩავუტარებთ ტრენინგს. როდესაა მიიღება და როდეს დაიწყება უკვე სწავლის პროცესი? მიიღება არის სადღაც დაახლოებით ერთ კვირაში უნდა დავთავრდეს მიიღება და შემდეგ უკვე დაიწყება სწავლის პროცესი ზაფხულში. ზაფხულში. ასე კი ზღვარი 13-16. 13-16. და ხარჯდება რამდენი ასწავლების? ეს არის 15 შეხვედრა, გრძელდება, თვითონ გრძელდება სადღაც საათნახევარი 2 საათი და კვირაში ჩატარდება 2 შეხვედრა. ეს მხოლოდ თბილისელებისთვის არის თუ რეგიონებიდანაც, იმიტომ რომ იქ რაღაცა უზრუნველყოფა ბინით ყებით ასე. ჯერჯერობით ეს არის მხოლოდ თბილისელებისთვის. თუმცა ჩვენ გვაქვს რეგიონში ცენტრებიც და მომავალში ვაპირებთ რომ რეგიონშიც გავაკეთოთ. მხოლოდ სოციალურად დაუცველ ბავშვებს ეხებათ ხო ეს პროგრამა როგორც თქვენ? ეს პროგრამა რასაც ეხლა ვაკეთებთ, ეს არის მხოლოდ სოციალურად დაუცველ ბავშვებს. თქვათ დიფერენცია რატომ მოახდინეთ? იცით რა, მათ არა, ყველა სჭირდება ეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც თქვენ ხა ჩვენი განათლების სისტემა და კულტურას მაინდამაც არ გამოირჩევა თვითრეფლექსი და კულტურის კრიტიკული აზროვნები, მაგრამ მოახდინეთ ეს, იმიტომ დაფიქსირება სოციალურად დაუცველ ბავშვებს, რომ მათ ეს ძალიან ჭირდებათ, იმისათვის რომ იყვნენ წარმატებულები, იმისათვის რომ სტიგმა დაძლიონ, იმისათვის რომ მიხვდნენ რა უნდა, იმისათვის რომ თუნდაც დაუშვათ ელაპარაკონ გარემოს, ელაპარაკონ საკუთარ შორს, ეს ყველასაც არის საჭირო, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ თვლით რომ სოციალურად დაუცველ ბავშვებს ეს ყველაზე უფრო ჭირდება. ბატონო გიგი, აი მაგალითად ჩემი ასაკის ხალხისთვის დაგვიანებულია კრიტიკული აზროვნების ჩამოყალიბება. არანაირად, არც თვითრეფლექსია და არც კრიტიკული აზროვნება. შეიძლება რომ ესეთი ტრენინგები იყოს. ჩვენ ფიქრობთ ამაზე, რომ დასრულებისთვის გავაკეთებთ ამას. და ეფექტური იქნება. კი, რა თქმა უნდა.
დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო დიგიტალიზაციის ორგანიზაციის დამფუძნებელი და პროექტის მენტორი, წარმატებებს გისურვებთ. Да, შემდეგში დაგელოდებით აუცილებლად და უკვე ალბათ გაიმართა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თემა ბავშვებისთვის, შესაბამისად, დაწყებული ვარ, რომ არეალი უფრო გაიზრდება და უფრო არა 18 ბავშვი, არამედ 118-ზე და უფრო მეზე შეჩერდება თქვენი ანჯო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.